ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელი ჯონათან ასკონასი საქართველოში იმყოფება. ამერიკის შეერთებული შტატების საელჩოს ინფორმაციით მისი ვიზიტის მიზანია განიხილოს როგორ შეძლებს საქართველო ტრამპის მარშრუტის მხარდაჭერას, რომელიც სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ამერიკის შუამავლობით 8 აგვისტოს გამართული სამშვიდობო სამიტის შედეგია. მოხარულები ვართ ვუმასპინძლოთ ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელს, უფროს მრჩეველს ჯონათან ასკონას საქართველოში. მისი ვიზიტის მიზანია განიხილოს როგორ შეძლებს საქართველომ ხარი დაუჭიროს ტრამპის მარშრუტს საერთაშორისო მშვიდობისა და კეთილდღეობისათვის. ეს სატრანსპორტო მარშრუტი სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის შეერთებული შტატების შუამავლობით 8 აგვისტოს გამართული სამშვიდობო სამიტის შედეგია. დღეს დილით დოქტორი ასკონასი ესტუმრა საბაჟო გამშვებ პუნქტს სადახლოს საავტომობილო, რომლის მშენებლობა და აღჭურვა დიდწილად ამერიკის შეერთებული შტატების მხარდაჭერით გახდა შესაძლებელი. ვიზიტის ფარგლებში ის ასევე შეხვდება საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტროსა და მთავრობის ადმინისტრაციის, ასევე საერთაშორისო საფინანსო ინსტიტუტების წარმომადგენლებს. ამერიკის შეერთებული შტატების სახელმწიფო დეპარტამენტის წარმომადგენელი დელეგაციასთან ერთად უკვე შეხვდა ოცნების მთავრობის ადმინისტრაციის უფროს ლევან ჟორჟოლიანს. ადმინისტრაციის ინფორმაციით შეხვედრისას ყურადღება დაეთმო საქართველოს ხელისუფლების მიერ ქვეყნის სატრანზიტო და ეგრეთ წოდებული დაკავშირებადობის ფუნქციის გაძლიერების კუთხით გადადგმულ ნაბიჯებს. ჟორჟოლიანმა ამერიკის შეერთებული შტატების მხარეს ინფორმაცია მიაწოდა იმ ინვესტიციების შესახებ, რომელსაც ოცნების მთავრობა ამ ფუნქციის განვითარების მიზნით სარკინიგზო, საგზაო და საპორტო ინფრასტრუქტურაში ახორციელებს. ოცნების მთავრობის ადმინისტრაციის უფროსმა რომ ამერიკის შეერთებულ შტატებთან ურთიერთობების დღეს არსებული დონით კმაყოფილი არ არის და კიდევ ერთხელ ადასტურებს მსაობას სტრატეგიული პარტნიორობის სუფთა ფურცლიდან კონკრეტული გზამკვლევით განახლებისთვის. შეხვედრაზე ასევე განიხილეს საქართველოს პოზიცია ეგრეთ წოდებულ ტრამპის მარშრუტთან დაკავშირებით და ითქვა, რომ მას შესაძლოა პოზიტიური ეფექტი ჰქონდეს რეგიონზე ამერიკის შეერთებული შტატების მხარის მიერ ტვირთების მოძრაობის უსაფრთხოების გარანტიების შექმნის თვალსაზრისით. შეხვედრისას ყურადღება დაეთმო ტრამპის ადმინისტრაციის ძალისხმევის მნიშვნელობას რეგიონში მშვიდობის დამყარების კუთხითაც. ოცნების მთავრობის ადმინისტრაციის ცნობით დადებითად შეფასდა საქართველოს როლი სომხეთსა და აზერბაიჯანს შორის ურთიერთობების ნორმალიზების თვალსაზრისით. შეხვედრას ოცნების საგარეო საქმეთა მინისტრის მოადგილე ალექსანდრე ღვთისიაშვილი და ამერიკის შეერთებული შტატების ელჩის მოვალეობის შემსრულებელი საქართველოში ალან პერსელი დაესწრნენ. 2025 წლის 8 აგვისტოს აზერბაიჯანისა და სომხეთის ლიდერებმა თეთრ სახლში პრეზიდენტ დონალდ ტრამპის მასპინძლობით გამართულ შეხვედრაზე ხელი მოაწერეს შეთანხმებას, რომელიც ორ მეზობელ ქვეყანას შორის 10 წლეულების განმავლობაში მიმდინარე კონფლიქტის დასრულებას ისახავს მიზნად. სომხეთმა და აზერბაიჯანმა პირობა დადეს, რომ სამუდამოდ შეწყვეტენ ყველანაირ ბრძოლას, ასევე გახსნიან მოგზაურობის, ბიზნესისა და დიპლომატიური ურთიერთობების გზას. შეთანხმების მიხედვით შეერთებული შტატები ექსკლუზიურ უფლებას იღებს ორ ქვეყანას შორის სტრატეგიული სატრანზიტო დერეფნის განვითარებაზე. დერეფანს თრიფ, ანუ ტრამპის მარშრუტი საერთაშორისო მშვიდობისა და კეთილდღეობისთვის ეწოდება.